Ახალი უცხოეთის ახალი ამბებით ბრუნდება პირდაპირ ეთერში. სადავო კუნძულების გამო სამხრეთ კორეასა და იაპონიაშორის დაძაბულობა არნელდება. Პრობლემის მოგვარებას ტოკიო საერთაშორისო სასამართლო დიაპირებს, რასაც სეული კატეგორიულად ეწინააღმდეგება. სეულში დაგეგმილი ვიზიტი გადადო იაპონიის ფინანსთა მინისტრმაც, ორი დედაქალაქი ორმხრივი ხელშეკრულებების გადახედვასაც აპირებს. Sadava კუნძულების პრობლემის გადაჭრის იაპონურ შემოთავაზებას სამხრეთ კორეა უარით პასუხობს. კუნძულების საკითხის განსახილველად ტოკიო ჰააგის საერთაშორისო სასამართლოს მიმართავს. სეულის უარის შემდეგ იაპონიის ფინანსთა მინისტრმა სამხრეთ კორეაში დაგეგმილი ვიზიტი გადადო. Შეუძლებელია ტაკეშიმაზე სამხრეთ კორეის პრემიერ-მინისტრის ჩასვლა არ გვაღელვებდეს. Ასევე ვერ დავიწყებთ იმპერატორის შესახებ სეულში გაკეთებულ განცხადებას. Ეს მხოლოდ თავაზიანობის ნაკლებობაზე მიუთითებს და იაპონელ ხალხს შეურაცხყოფს. Კონფლიქტის გაღრმავების შემდეგ იაპონია სამხრეთ კორეასთან ორმხრივი თანამშრომლობის ხელშეკრულების გადახედვას გეკვავს. Სამხრეთ კორეის მთავრობის წევრებს განუცხადე, რომ ჩვენ საერთაშორისო სასამართლოში ვაპირებთ სამართლის ძიებას. Არბიტრაჟი გადაწყვეტს სეულისა და ტოკიოს დავას. Ჩვენ ვიმართავთ გაეროს. Ეს ორგანიზაცია დიდ მნიშვნელობას ანიჭებს კანონების დაცვას და იმედია ჩვენს მოთხოვნას ღირსეულად უპასუხებს. Სადავო კუნძულებზე გაზის მარაგის შესწავლა ორივე ქვეყანაში მიმდინარეობს. მეცნიერთა დასკვნით იგი რამდენიმე მილიარდი დოლარის ღირებულებისა. Ასკარა რომ დოქტო სამხრეთ კორეის საკუთრებაა. ტერიტორია ისტორიულად, გეოგრაფიულად და საერთაშორისო კანონების მიხედვითაც ჩვენია და დავის საგანი არ უნდა იყოს. საერთაშორისო სასამართლოში კუნძულების დავის განხილვის იაპონურ ინიციატივას ჩვენ უარით უპასუხებთ და ვაცხადებთ, რომ ამ საკითხის სასამართლოში განხილვა სრულიად უსარგებლოა. Გამოცემა ტოკიოს რეპორტიორების მიხედვით ორი სადავო კუნძული მეორე მსოფლიო ომამდე იაპონიის საკუთრებაში იყო. დამარცხების შემდეგ კუნძულზე ამერიკული სამხედრო ბაზა გაიხსნა. 1952 წლიდან კი კუნძული სამხრეთ კორეის საკუთრებაში გადავიდა. Ყაზახ ოპოზიციონერს ბრალდება ოფიციალურად წაუყენეს. Პარტია ალღას დეკემბერში დაპატიმრებულ ლიდერ კაზლოვს ყაზახეთის სასამართლო სოციალური შუღლის გაყვებაში ადანაშაულებს. მას ქალაქ ჟანაუზენში აჯანყებული მენავთობების დახმარებას აბრალებენ, შეგახსენებთ, რომ არეულობების დროს პოლიციამ ცეცხლი გახსნა და ინციდენტს 16 ადამიანი შეეწირა. კაზლოვი და მისი მხარდამჭერები ბრალდებას უარყოფენ, მათ თქმით, საქმე პოლიტიკურად არის მოტივირებული. ამერიკა იმედ გამოთქვამს, რომ პროცესი სამართლიანად წარიმართება. ვაშინგტონი აცხადებს, რომ კანაჩენმა ხელი არ უნდა შეუშალოს ნავთობით მდიდარ ყოფილ საბჭოთა რესპუბლიკაში დემოკრატიული რეფორმების გადარებას. ხელისუფლებამ ოპოზიციონერს სრულბრალდება წაუყენა. Მათ არ სურთ ნამდვილი დამნაშავეების, კორუმპირებული ჩინოვნიკების და იმ პოლიციელების დასჯა, ვისი ბრძანებითაც გაიხსნა ცეცხლი. Ნორვეგიის პოლიციის უფროსი თანამდებობიდან გადადგა მიზეზი. დამოუკიდებელი საგამოძიებო კომისიის ის დასკვნა არის, მიხედვითაც ერთი წლის წინ ოსლოსა და კუნძულ უტოიაზე მომხდარი ტრაგედიის თავიდან აცილება იყო შესაძლებელი. კომისიის წევრების განცხადებით სამართალ დამცველებმა დროული რეაგირება ვერ მოახდინეს. შეგახსენებთ, ტერაქტის შედეგად 67 ადამიანი დაიღუპა. Მასობრივ მკვლელობაში ბრალდებულ ანდერს ბრეივიკს სასამართლო განაჩენს ზუსტად ერთ კვირაში გამოუტანს. Მავრიანი პროცესი ბრაზილიაში ბრალდებულთა სკამზე ყოფილი მთავრობის წევრები არიან. უზენაეს სასამართლოში კორუფციული სკანდალის საქმის განხილვა დაიწყო. განიხილება ყოფილი მთავრობის 27 წევრის საქმე, მათ შორის ბრაზილიის ყოფილი პრეზიდენტი ლულა და სილვაცაა. საუბარია ფულის გათეთრებასა და დეპუტატების მოსყიდვაზე. ბრალდებულები კონგრესის დეპუტატებს მხარდაჭერის სანაცვლოდ ყოველთვიურ ჰონორარს უხდიდნენ. საქმე ბრაზილიაში საყოველთაო განხილვის საგნად იქცა. ადვოკატებმა ბრალდებები უარყვეს და სასამართლო ნიურნბერგის პროცესში ადარეს. კორუფცია ბრაზილიაში ჯერ კიდევ დიდ პრობლემად რჩება. სამართლიანი განაჩენი ეს ის გზავნილია, რომ საზოგადოების ფულის მოპარვა სასჯელით უნდა დასრულდეს. თუ კანონი იკანონებს, ჩვენი ქვეყანა სწორი გზით წავა. Თქვენ ტრამპირებული ხართ, ასე ეწოდება ახალ დოკუმენტურ ფილმს ბიზნესმენ დონალდ ტრამპის მიერ შოტლანდიაში განხორციელებულ ეგრეთ წოდებულ აბერდინშაიერის დეველოპერული პროექტის შესახებ. ბულდოზერები, რომლებიც ადგილობრივ ეკოსისტემას ანადგურებენ, უწყლოდ დარჩენილი და საცხოვრებელი ადგილიდან გამოწევებული ადგილობრივი მოსახლეობა, რომელიც მიწების გაყიდვას აპროტესტებს. ტრამპის ორგანიზაციის პერსონალის ძალადობა ადგილობრივებზე და პოლიცია, რომელიც ტრამპს იცავს. დოკუმენტური ფილმის პრემიერა ამერიკაში აგვისტოს ბოლოს იგეგმება. ყველაზე მეტად ადგილობრივ გაზეთებში ამ პროექტის ქებამ დამზაფრა. ფანტასტიური პროექტია და სამუშაო ადგილები გაჩნდებაო. ვინმე მიფიქრა ეკოლოგიურ ზიანზე, არავის ადარდებს დაცული მიწების გაყიდვა და ის, რომ მიუხედავად ყველაფერ ამისა მთავრობამ ტრამპს მწვანე შუქი აუნთო. ყველაფერი ეს გამოძიება საჭიროებს.
America și Ertebul Ștate Bisa președintele Arciunebam de Ortoezet Sotametir Ceba, Arciunebam Maratonic, culminația Sahce, Ștada Zabuloba Izrdeba. Camuncem Loba Doverma, președintele Bisa candidate Bisa Sahab Sahali Sonaha Tebit Sahce, Cignida Beč, Dasada Zobamet Staromnit, Tođinevska Nesahierebe. Ერთმანეთის პირისპირ და პოლიტიკური ცირკი 2012. Ასე ეწოდება ქაღალდის თოჯინებისგან დამზადებულ წიგნს ბარაკ ობამას და მიტ რომნის შესახებ. ფერადი ნახატებით შედგენილ სახალისო წიგნში პრეზიდენტობის კანდიდატები ხან რომაელი გლადიატორები, ხან შუა საუკუნეების რაინდები, ხანაც სუპერმენები და კოვბოები არიან. Ერთ ადგილას წიგნის გმირები კალათბურთს თამაშობენ. პრეზიდენტის მაისურს იმედი და ცვლილება აწერია, ხოლო რესპუბლიკათა საპრეზიდენტო კანდიდატს სამუშაო ადგილების შემქმნელი. Actually back in 08 we did Trend Americuli mass cultura da simboloebi tsarmovadginet. Kandidatebis khvada khva roles ganasakhiereben. Mokurivebis sumos mochidaveebi, mebrzoli robotebi. Isini khalkhistvis tsnobil personazhebs asakhiereben. Tetrma sakhma randomime chveni tojina adre sheidzina da imedia arts akhla gabrazdebian. Gamotsemis autorebi imodorneben, rom tsignis sarchno periodchi popularuli gaxteba. We look at kind of American pop culture and symbols. Არჩევნებთან დაკავშირებით ხალხს სახალისო და გამორჩეულის შეძენა სურს. 2008 წელს ჩვენ ორი ასეთი წიგნი გამოვეცით ობამასა და მაკეინის შესახებ. ამ წიგნებმა ჩვენი იმედები გაამართლა. 100,000-ზე მეტი ეგზემპლარი გავყიდეთ. 2012 წელს კი ორივე კანდიდატი ერთი წიგნის გმირია. Politica უხეში და აწეწილი საქმეა. Ხალხს კი განსხვავებული იუმორით სავსე კანდიდატების ხილვა სურს და თანაც სასაცილო კოსტიუმებში. Cigni sașoaliba Sizileva, Obama Zdaromnic, Ganscho Abuli Forma, Ansamu Simovargot, Sheutsualot Garegnova, Tmistili, Anagnagoba, Cigni Zhirebuli Bati Dovaria.